ევროპარლამენტის მიერ აღმოსავლეთ პარტნიორობის ქვეყნებზე რუსეთის ზეწოლისა და დესტაბილიზაციის შესახებ მიღებულ რეზოლუციაში ნათქვამია, რომ საქართველოს, მოლდოვას და უკრაინას შეუძლიათ ევროკავშირის წევრობაზე განაცხადი გააკეთონ. სპეციალურ რეზოლუციაში, რომელიც გუშინ მიიღეს, აღმოსავლეთ უკრაინაში რუსეთის ქმედებებია დაგმობილი. ევროპარლამენტარები ევროკავშირს რუსეთის წინააღმდეგ მიმართული სანქციების გამკაცრებისკენ მოუწოდებენ. ევროპარლამენტი ყურადღებას ერთიანი ენერგოუსაფრთხოების პოლიტიკის ჩამოყალიბების აუცილებლობაზე ამახვილებს. რეზოლუციაში საქართველოსა და მოლდოვასთვის შეთანხმებების ეფექტიანი იმპლემენტაციისთვის საჭირო დამატებითი ფინანსური დახმარების გამოყოფაზეც არის საუბარი. როდესაც რუსეთი ფუნდამენტური ნორმებისა და საერთაშორისო სამართლის პრინციპების დარღვევით კვლავ ახდენს საქართველოს ორი რეგიონის, აფხაზეთისა და ცხინვალის ოკუპაციას, როდესაც რეგიონში ადამიანის უფლებების დარღვევაზე პასუხისგებელი საოკუპაციო ძალის ეფექტური კონტროლით ტერიტორიებზე ადგილი ჰქონდა ეთნიკურ წმენდას და ძალადობრივ დემოგრაფიულ ცვლილებებს, როდესაც რუსეთის ფედერაციამ დააწესა ცალმხრივი სავაჭრო სანქციები საქართველოსა და მოლდოვას პროდუქციაზე. ევროკავშირის ხელშეკრულების 59 მუხლის მიხედვით საქართველოს, მოლდოვას და უკრაინას ნებისმიერი სხვა ევროპული ქვეყნის მსგავსად აქვთ ევროპული პერსპექტივა და შეუძლიათ განაცხადი გააკეთონ ევროკავშირის წევრობაზე. დემოკრატიის, ფუნდამენტური თავისუფლებების და ადამიანის უფლებების, უმცირესობების უფლებებისა და კანონის უზენაესობის პრინციპების დაცვის შემთხვევაში. ევროპარლამენტი მოუწოდებს საბჭოს საქართველოსთან და მოლდოვასთან ასოცირების შესახებ შეთანხმებების ხელმოწერისკენ ღრმა და ყოვლისმომცველი თავისუფალი ვაჭრობის სივრცის ჩათვლით და მიესალმება შეთანხმებების ხელმოწერის შემდეგ მათ დროებით ამოქმედებას. საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრის თქმით, ის ფაქტი, რომ ევროპარლამენტის მიერ მიღებულ რეზოლუციაში ევროკავშირის ხელშეკრულების 59 მუხლიან ახსენები ძალიან მნიშვნელოვანია. მაია ფანჯიკიძის თქმით, ეს მიუთითებს იმაზე, რომ საქართველოს მთავარ მიზანს არა ასოცირების ხელშეკრულების ხელმოწერა, არამედ ევროკავშირში ინტეგრაცია წარმოადგენს. ეს მართლაც პირველად არის ნახსენები ევროპარლამენტის რეზოლუციაში საქართველოსთან მიმართებაში და ეს არის უდაოდ ძალიან მისასალმებელი ფაქტი, რადგანაც ამ განცხადებით ცხადია, რომ ასოცირების ხელშეკრულება, რომელსაც ჩვენ ხელს მოვაწერთ ივნისში, არ არის ბოლო ეტაპი ევროკავშირთან ინტეგრაციისა, არამედ ეს არის კიდევ ერთი წინ გადადგმული ნაბიჯი, ხოლო ბოლოს საბოლოო მიზნის მისაღწევად, ანუ საქართველოს ევროკავშირში გასაწევრიანებლად, არის კიდევ გარკვეული ეტაპები, მაგრამ ეს მიზანი უკვე არის გამოკვეთილი. რეზოლუციას საქართველოს პარლამენტის წევრებიც გამოეხმაურნენ. თინა ხიდაშელის თქმით, მართველი გუნდის ამოცანას რეზოლუციის ტექსტის ასოცირების ხელშეკრულების დოკუმენტში გადატანა წარმოადგენს. საპარლამენტო უმცირესობის წევრი გიორგი კანდელაკი კი ამბობს, რომ საქართველომ ის შესაძლებლობა უნდა გამოიყენოს, რომელსაც ქვეყანას ეს რეზოლუცია აძლევს. ჩვენ ნაბიჯ-ნაბიჯ მივდიოდით აქეთკენ. პრემიერ-მინისტრი ბრიუსელში ვიზიტის დროს სწორედ ამ თემაზე ესაუბრა, როგორც ბატონ რამპოის, ასევე ბაროზოს. ერთ-ერთი ყველაზე მთავარი საკითხი, რასაც ქართული მხარე აყენებდა ამ შეხვედრების დროს, ესეც იყო და ვნახოთ ახლა სიტყვა ბუნებრივია კომისიაზეა. ჩვენი ამოცანა, რა თქმა უნდა, რომ ეს ტექსტი გადავიდეს ასოცირების ხელშეკრულებაშიც. თუმცა იმის მიუხედავად, ეს ხელშეკრულება შექმნება თუ არ იქნება, ეს უკვე მნიშვნელოვანი ნაბიჯი არის, როდესაც ევროპული პერსპექტივა საქართველოსთვის უკვე ევროპარლამენტის ოფიციალურ დოკუმენტებში და რეზოლუციაში გაჩნდა. საქართველოს უჩნდება მართლა ისტორიული შესაძლებლობა, ისტორიული შანსი, რომ მიიღოს ევროკავშირში გაწევრიანების, ანუ სამშვიდობოს გასვლის რეალური გზა, რეალური პერსპექტივა. იმისათვის, რომ ეს პერსპექტივა მართლა ხელშესახები გახდეს, იმპერატიულად აუცილებელია, რომ საქართველოს მთავრობა აკეთებს ყველაფერს იმისათვის, რომ ჩაჯდეს ერთ პაკეტში უკრაინასთან ერთად, თუ შეიძლება ასე ითქვას, და ყოველმხრივ საქმით და არასიტყვით მხარს უჭერდეს უკრაინის დამოუკიდებლობას და სუვერენიტეტს, რასაც სამწუხაროდ ჯერჯერობით ვერ ხედავთ. რეზოლუცია აღმოსავლეთ პარტნიორობის ქვეყნებზე რუსეთის ზეწოლისა და აღმოსავლეთ უკრაინის დესტაბილიზაციის შესახებ ევროპარლამენტმა გუშინ 17 აპრილს მიიღო. საქართველო და მოლდოვა კი ევროკავშირთან ასოცირების ხელშეკრულებას ხელს ივნისში მოაწერენ. ჟენევაში შეთანხმების ხელმოწერის შემდეგ უკრაინა ანტიტერორისტული ოპერაციის შეწყვეტას არაპირებს. ამის შესახებ უკრაინის საგარეო საქმეთა მინისტრმა განაცხადა. მისი თქმით, ოპერაციის ინტენსიურობა შეთანხმების შესრულებაზე იქნება დამოკიდებული. ამავე დროს ქვეყნის უშიშროების სამსახურმა განაცხადა, რომ საადგომო დღესასწაულებთან დაკავშირებით ოპერაციის აქტიურ ფაზას დროებით წყვეტს. საგარეო უწყებამ ასევე აღნიშნა, რომ ჟენევაში ხელმოწერილი დოკუმენტი უკანონოდ დაკავებული შენობების გათავისუფლებას ითვალისწინებს და მაიდანზე შეკრებილ აქ
აქტივისტებს არეხება, რომლებიც იქ კანონიერად იმყოფებიან. მაიდანზე შეკრებილი მოქალაქეების ნაწილი კი შეთანხმებას სკეპტიკურად უყურებს. Მოლაპარაკებას რა აზრი აქვს? პუტინმა შეიძლება თქვას, რომ ჟენევაში ხელი რაღაცას მოვაწერეთ და მერე გვითხეს, რომ გაზში $500 უნდა გადავიხადოთ. Რა აზრი აქვს მოლაპარაკებებს ტერორისტებთან? Თუ უნდათ, რომ რაღაც პირობები შევასრულოთ, ყირიმიდან ჯარები გაიყვანონ. უკრაინელებისთვის, მათთვის, ვინც მაიდანზეა, ეს შეთანხმება არაფრის მაგნისია, მხოლოდ ქაღალდია. ეს არის შეთანხმება მაიდანის ზურგს უკან. დონეცკელი სეპარატისტები კი შეთანხმების პირობების შესრულებაზე და სამთავრობო შენობების დატოვებაზე უარს აცხადებენ. განცხადებაში, რომელიც პატიმრობაში მყოფი ეგრეთ წოდებული სახალხო გუბერნატორის სახელით გავრცელდა, ნათქვამია, რომ პრორუსი აქტივისტები შენობებს მხოლოდ მაშინ დატოვებენ, თუ ახალი ხელისუფლება გადადგება და აღმოსავლეთის რეგიონებიდან ჯარებს გაიყვანს. ანალოგიური მოთხოვნები ეგრეთ წოდებული დონეცკის რესპუბლიკის ლიდერმაც წამოაყენა. ჟენევაში მრავალმხრივი მოლაპარაკებების მონაწილეები უკრაინის კრიზისის დეესკალაციის 4 პუნქტიან გეგმაზე შეთანხმდნენ. ამერიკის, ევროკავშირის, რუსეთისა და უკრაინის ერთობლივი განცხადების თანახმად, უკრაინაში უნდა მოხდეს ყველა უკანონო შეიარაღებული ფორმირების განიარაღება და დაკავებული შენობების გათავისუფლება. არეულობის მონაწილეებისთვის ამნისტია უნდა გამოცხადდეს. ქვეყანაში სიტუაციას ეუთოს მისია დააკვირდება. უკრაინის ხელისუფლება კი ვალდებულებას იღებს საკონსტიტუციო რეფორმისა და ეროვნული დიალოგის დაწყების თაობაზე. მივიღეთ დოკუმენტი, რომელშიც სიტუაციის დეესკალაციის სასწრაფო საწყისი ნაბიჯებია განსაზღვრული. შევთანხმდით, რომ ყველა მხარემ უარი უნდა თქვას ძალადობაზე, დაშინებაზე ან პროვოკაციულ ქმედებებზე. ჩვენ კატეგორიულად დავგმეთ ექსტრემიზმის, რასიზმის, რელიგიური შეუწყნარებლობისა და ანტისემიტიზმის გამოვლინებები. უნდა გადაიდგას ნაბიჯები ყველა უკანონო შეიარაღებული ფორმირებების განიარაღებისთვის, დაკავებული შენობებისა და მოედნების გათავისუფლებისთვის უკრაინის ყველა ქალაქში. პრეზიდენტ პუტინმა ადრეს თქვა და დღესაც გაიმეორა, რომ უკრაინაში არანაირი რუსი აგენტები და დივერსანტები არ არიან. ჩვენ მივიღეთ შეთანხმება, რომლის თანახმად რუსეთმა აიღო ვალდებულება, მხარი დაუჭიროს ეუთოს მისიას და დაუყოვნებლივ დაიწყოს ვითარების დეესკალაცია აღმოსავლეთ უკრაინაში. ეს ზომებია უკანონოდ დაკავებული შენობებისა და გზების გათავისუფლება. მნიშვნელოვანია ამის განხორციელება დაუყოვნებლივ დაიწყოს. ეს იქნება ტესტი რუსეთისთვის, თუ რამდენად სურს მას სტაბილურობა ამ რეგიონებში. პროტესტი მაიდანზე იყო მშვიდობიანი. აღმოსავლეთში კი ადმინისტრაციული შენობების შეიარაღებულმა სამხედრო ფორმიანმა პირებმა დაიწყეს. შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანმა მოლაპარაკებების შემდეგ განაცხადა, რომ თუ რუსეთი მიღწეულ შეთანხმებას უახლოეს დღეებში არ შეასრულებს, ვაშინგტონი მას დამატებით სანქციებს დაუწესებს. ჩვენ ველით რუსეთისგან, რომ ის სერიოზულობის დემონსტრირებას მოახდენს და ხელს შეუწყობს იმას, რომ პრორუსმა სეპარატისტებმა, რომელსაც ის მხარს უჭერს, დაყარონ იარაღი, დატოვონ შენობები და საკუთარი პოლიტიკური მიზნებისთვის კონსტიტუციური გზით იბრძოლონ. რაიმე ინციდენტი აღარ უნდა განმეორდეს და თუ ისინი ამას არ გააკეთებენ, ამას პასუხი მოყვება. მინისტრ ლავროვს დღეს მკაფიოდ გავაგებინე, რომ თუ ვერ დავინახავთ პროგრესს ამ შენახმების შესრულებაში, ამ შაბათკვირის განმავლობაში, სხვა არჩევანი რუსეთისთვის დამატებითი სანქციების დაწესების გარდა არ დაგვრჩება. ჩვენ ყირიმის საკითხში უკან არ დაგვიხევია, მაგრამ დღეს ყირიმზე სასაუბროთ არ შევკრებილვართ. დღეს გსურდა ხელი შეგვეწყო ძალადობის შემცირებისთვის და დაპირისპირების დეესკალაციისთვის. შეერთებული შტატების პრეზიდენტმა კი პირდაპირ განაცხადა, რომ არ აქვს იმედი, რომ რუსეთი მიღწეულ შეთანხმებას შეასრულებს. ამ მომენტში დარწმუნებული ვერაფერში ვიქნებით. ვფიქრობთ, არსებობს შესაძლებლობა დიპლომატიამ სიტუაციის დეესკალაციას შეუწყოს ხელი და შევძლებთ ვიმოძრაოთ იმ მიზნისკენ, რომ უკრაინელებმა თავად გადაწყვიტონ საკუთარი მომავალი. საკითხი ისე დგას, გამოიყენებს თუ არა რუსეთი თავის გავლენას, რათა უკრაინაში აღდგეს წესრიგი, ჩატარდეს არჩევნები, დაიწყოს რეფორმა ქვეყნის დეცენტრალიზაციისთვის და ეკონომიკის სტაბილიზაცია. ჩვენ შევიმუშავეთ დამატებითი შედეგები რუსეთისთვის, რომლებიც შეგვიძლია ავამოქმედოთ, თუ ადგილებზე სიტუაციის რეალურად გაუმჯობესებას ვერ დავინახავთ და ამზომების კოორდინირებას ვახდენთ ევროპელ პარტნიორებთან. სურს უახლოეს რამდენიმე დღეში ვიხილოთ რეალური მუშაობა, თუმცა წინა შედეგებიდან გამომდინარე არ მგონია, რომ ამის იმედი შეიძლება გვქონდეს.
სახალხო დამცველის ოფისი გლდანის მერვე დაწესებულებაში კარანტინისა და არასათანადო მოპყრობის სავარაუდო ფაქტების შესახებ განცხადებას არცელებს. უჩან ანუაშვილმა სამი მსჯავრდებულის მიმართ ჩადენილი სავარაუდო დანაშაულების გამოძიების მოთხოვნით მთავარ პროკურორს მიმართა. ომბუდსმენის ინფორმაციით 5 აპრილს სახალხო დამცველის აპარატის რწმუნებულები სასჯელ აღსრულების მეშვიდე დაწესებულებაში მერვე დაწესებულებიდან ახლად გადაყვანილ მსჯავრდებულს გაესაუბრნენ. როგორც მსჯავრდებული აცხადებს, იგი სხვა პირთან ერთად каранტინში ჩაიყვანეს, სადაც მათ ბორკილები დაადეს, წააქციეს და ფიზიკური შეურაცხყოფა მიაყენეს. მსჯავრდებულები მძიმე ფაქტების შესახებ ყვებოდნენ 14 აპრილსაც. პატიმრის თქმით, იგი საკარანტინო საკანში 12 აპრილს მოათავსეს, სადაც ცუდად გახდა და ეგიმთან შეხვედრა მოითხოვა. პასუხად ცარიელ საკანში წაიყვანეს, სადაც ადმინისტრაციის 15-მდე თანამშრომელი რამდენიმე წუთის განმავლობაში სიტყვიერ და ფიზიკურ შეურაცხყოფას აყენებდა. შემდეგ შეიყვანეს სამორიგიოს ერთ-ერთ ოთახში, აიძულეს გაშიშვლება და გაუპატიურებით დაემუქრნენ. მოგვიანებით იგი ეგრეთ წოდებულ ფუქსებში მოათავსეს, სადაც ძირს სახით მიწისკენ დააწვინეს, ხოლო ხელები და ფეხები ზურგსუკან ერთმანეთზე გადამბული ბორკილებით შეუკრეს და ფიზიკური და სიტყვიერი შეურაცხყოფა მიაყენეს. მსჯავრდებული აცხადებს, რომ მან გონება დაკარგა. მას გარეგნული დათვალიერების დროს სხეულზე სხვადასხვა დაზიანებები აღენიშნებოდა. სახალხო დამცველის აპარატის პრევენციისა და მონიტორინგის დეპარტამენტში პატიმრების მიმართ არასათანადო მოპყრობაში წამების ნიშნებსაც ხედავენ. პატიმრები მიუთითებენ გარდა უბრალოდ უშუალო ფიზიკური ზემოქმედებისაც ცემისა, ასევე მიუთითებენ რომ ხელფეხ შეკრული ისინი გულდაღმა იქნება დატოვებული საკანში მთელი ღამის განმავლობაში, რაც თავის ხანგრძლივი ინტენსივობით საკმაოდ რთული საკმაოდ მძიმე ზემოქმედება შეიძლება მოეხდინა აღნიშნულ პატიმრებზე. ამიტომ შეგვიძლია ჩვენ ეს დავაკვალიფიციროთ როგორც არადამინდო დაავადებული კუბა სულ მცირე. თუ რა თქმა უნდა, ასევე შეიძლება ვისაუბროთ წამების ნიშნებზეც კი. ისევ каранტინზეა სამწუხაროდ საუბარი, საკარანტინო განყოფილებაზე. სასჯელ აღსრულების და პრობაციის სამინისტროში სახალხო დამცველის აპარატის მიერ აღწერილი შემთხვევების შესახებ ინფორმაციას არფლობენ. თუ მოხდა ეს ფაქტები, ამას ჭირდება გამოკვლევა და სამინისტროს თავისუფლად ყველანაირად მზადდარის ამ ხელი შეუწყოს გამოძიებას. სახალხო დამცველი მიიჩნევს, რომ მსჯავრდებულთა სხეულებზე არსებული დაზიანებების ხარისხის, ხასიათის, ხანდაზმულობის წარმოშობისა და განვითარების მექანიზმის დასადგენად დროული სასამართლო სამედიცინო ექსპერტიზის ჩატარება აუცილებელია. თუმცა პროკურატურა რეაგირების საკითხზე მსჯელობას უქმე დღეებში არაპირებს. მის მეწაგებას ხეს. გუშინ შემოვიდა ოფიცერი პერილის საეწერება კანცელარიიდან, რომელიც ხელმძღვანელს ის მიიღებს გადაწყვეტილებას, დაიწყება გამოძიება. არ დაიწყება გამოძიება, ანუ არ განხილულა წერილი. დღესაც ისე ლაპარაკობენ, რომ პირველი ეს სამუშაოზე გაეცნობა ხელმძღვანელობა, ისე დაეწერება კანცელარიდან ეს წერილი. პროკურატურის პოზიციას ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის თავმჯდომარე კახა კოჟორიძე დანაშაულებრივად უპასუხისგებლო განცხადებად მიიჩნევს. შეიძლება იყოს დანაშაულებრივად უპასუხისგებლო განცხადება. ინფორმაცია რო ვრცელდება, მიუხედავად იმისა, სახალხო დამცველი აკეთებს თუ სხვა ნებისმიერი პირი, აუცილებლად და პირდაპირი ვალდებულება აქვს სამართლ დამცავ ორგანოს, რომ მკითხაობა კი არ დაიწყოს, ესეც მოხდა, ან რამე უქმე და დასვენების დღეები კი არ მოიმიზეზოს, დაუყოვნებლივ დაიწყოს გამოძიება და ყველაფერი გააკეთოს იმისთვის, რომ რაც შეიძლება სწრაფად იქნას გამოძიებული. მით უმეტეს, როცა საუბარია არასათანადო მოპყრობაზე და ფიზიკურ დაზიანებაზე, ამ სიტუაციაში სწრაფ მოქმედებას განსაკუთრებული მნიშვნელობა აქვს, იმიტომ რომ დაზიანების კვალი შეიძლება რაც მალე ჩატარდება ექსპერტიზა უფრო მეტად დადგინდეს, უფრო მაღალი ალბათობით და ამასთან ის ადამიანები უნდა გავითვალისწინოთ ჩვენ ის, რომ შესაძლებელია მოექცნენ გარკვეული ფიზიკური თუ ფსიქოლოგიური ზეწოლის ქვეშ. არასამთავრობო ორგანიზაციები არასათანადო მოპყრობის და სხვა ფაქტების შესახებაც ყვებიან. სამწუხაროდ მოიმატა ფაქტებმა, დაფიქსირდა რამოდენიმე ფაქტი კიდევ გარდა ამ ფაქტისა. ჩვენ დაცვის ქვეშ ყოფი ორი პატიმარი, როდესაც გადაყავდათ ერთი დაწესებულებიდან მეორე დაწესებულებაში, გზაში მოხდა ფიზიკური შეურაცხყოფის ფაქტი და გამოძიება დაიწყო სექტემბერშივე, როდესაც ეს ფაქტი მოხდა, მაგრამ დღემდე ბოლო წერილის საფუძველზე ვიცით, რომ გამოძიება ჯერ კიდევ მიმდინარეობს და საბოლოო გადაწყვეტილება არ არის მიღებული. პირველად გლდანის მერვე საპყრობილეში პატიმართა ცემის და გაუპატიურების ამსახველი კადრები 2012 წლის 18 სექტემბერს საპარლამენტო არჩევნებამდე გავრცელდა. არასამთავრობო ორგანიზაციები მიიჩნევენ, რომ ხელისუფლების შეცვლის მიუხედავად დამნაშავეები სათანადოდ დღემდე არ დასჯილან და საპყრობილეებში წამების ფაქტები გრძელდება.
თბილისის საქალაქო სასამართლოს გადაწყვეტილებით ემზარ კვიციანი პატიმრობაში რჩება. მოსამართლემ ადვოკატების შუამდგომლობა არ დააკმაყოფილა და კვიციანს პატიმრობის ვადა ერთი თვით, 28 მაისამდე გაუგრძელა. სასამართლო პროცესზე ემზარ კვიციანის ადვოკატებმა მთავარი პროკურორის სახელზე განაცხადი წარადგინეს, რომელსაც საპარლამენტო უმრავლესობის 35 წარმომადგენელი აწერდა ხელს. დეპუტატები ემზარ კვიციანის გათავისუფლებას მოითხოვდნენ და მას განცხადებაში პოლიტიკურ დევნილად მოიხსენიებდნენ. ადვოკატების წრევას კარნიაურის დაკავება კონფლიქტის შუამდგომლობა რადებულის მიერ გამოყენებული აგვეთ პოზიციებს შეცვლის შესახებ არ დაკმაყოფილდეს. პროკურორ თემის მხარეობა შუამდგომლობა დაკმაყოფილდეს. ემზარ კვიციანის დაბადებული 1975 აპრილის საქართველოს მოქალაქის უმაღლესი განათლების ორგანოს დაოჯახებულის რეგისტრირებულის გულრიფშის რაიონში ამჟამად აგვეთ პოზიციებს საკითხ დაბადებულების ქვეშ ყოფნის მიმართ თბილისის საქალაქო სასამართლოს სისხლის სამართლის საქმეთა კოლეგიის მოსამართლის ძანები ჩერჩეული აგვეთ პოზიციების დაბადებულების ვადა გამძლეს ერთი თვით სამ თვემდე 2014 წლის 28 მაისამდე. თავი აქ იყო ის უკანონობა, რომ წერილი იყო თავი პროკურორის ბადაშვილის სახელზე. ისე რომ ბადაშვილს არც გაცნობია, ეს გუშინელი თარიღი ხელმოწერილი იყო, ქვემდგომა პროკურორმა მისმაგერ გასა პასუხი, რომ ისე უჭერს მხარს ძველ შეამდგომლობას, ანუ პატიმრობის გაგრძელებას. კვიციანი საქართველოში 28 თებერვალს დაბრუნდა. იგი საზღვრის გადმოკვეთისთანავე დააკავეს. კვიციანს ბრალად სახელმწიფო გადატრიალების მცდელობა, შეიარაღებული ბანდფორმირებების შექმნა და იარაღის უკანონო შეძენა შენახვა ტარება ედება. საქართველოში უნივერსალური საფოსტო მომსახურების ამოქმედება იგეგმება. რეგულაციების მიხედვით 20 წლის ვადით ინიშნება საფოსტო კავშირის ეროვნული ოპერატორი, რომელიც 0-დან 2.5 კილოგრამამდე დოკუმენტებისა და 30 კილოგრამამდე ამანათების გადაზიდვის ექსკლუზიურ უფლებას იძენს. ამ ტიპის გადაზიდვები ქვეყანაში მოქმედი ოპერატორების საქმიანობის და შესაბამისად შემოსავლების 60-დან 85%-ამდე შეადგენს. ეკონომიკის სამინისტროს გადაწყვეტილებით მითითებული დოკუმენტებისა და გზავნილების ექსპრეს გადაზიდვა და დამატებითი მომსახურების გაწევის ექსკლუზიური უფლება მისივე დაქვემდებარებაში მყოფ საქართველოს ფოსტას ენიჭება. ახალი კანონპროექტი სწორედ ეკონომიკის სამინისტრომ მოამზადა. ფელი ამოცანა მდგომარეობს ამაში, რომ იყოს უნივერსალური მომსახურება და ეს უნივერსალური მომსახურება არის ის მომსახურება, რომელიც ევროპაში და ევროპის ყველა ქვეყანაში არის და ეს არის სავალდებულო, ანუ ერთ-ერთი იმ ადამიანის უფლებათაგანი, რომელიც ჩვენმა ქვეყანამ ასევე უნდა უზრუნველყოს. ახალ რეგულაციებს ეწინააღმდეგებიან საქართველოში მოქმედი გადამზიდავი ოპერატორები. მათი თქმით, ახალი კანონპროექტი თავისუფალ და სამართლიან კონკურენციას ზღუდავს, რაც ისეთ მსხვილ კომპანიებს, როგორიცაა DHL, TNT, UPS და FedEx-ი, ქართული ბაზრის დატოებისკენ უბიძგებს. TNT საქართველოს დირექტორის ნინო მენტეშაშვილის თქმით, უნივერსალური მომსახურება ქვეყანაში მართლაც უნდა არსებობდეს. თუმცა აუცილებელია საფოსტო კავშირის ეროვნული ოპერატორი კონკურსის წესით. მაქსიმუმ 2 წლიანი ვადით შეირჩეს. მენტეშაშვილის თქმით, საქართველოში არსებული გადამზიდავი ოპერატორების შეშფოთებას კანონპროექტის ის ნაწილი იწვევს, რომელიც დოკუმენტებისა და ამანათების წონას ეხება. ჩემი პარტნიორი კომპანიები 30 კილოგრამამდე ტვირთის გადაზიდვით არიან დაკავებული, იმიტომ რომ სტრაფი გადაზიდვები საკმაოდ ძვირი ღირს და მათი მოქმედების არეალი მხოლოდ 30 კილოგრამამდე ტვირთია. ჩვენთან მხოლოდ ძირითადი მასა 95% გადაზიდული ტვირთების არის 30 კილოგრამამდე. უნივერსალური საფოსტო მომსახურება არის მომხმარებლის უფლება კონდეს წვდომა მინიმალურ საფოსტო სერვისებზე, მიუხედავად მათი გეოგრაფიული მდებარეობისა. ევროკავშირის 2008 წელს მიღებული რეგულაციების მიხედვით, უნივერსალური საფოსტო მომსახურება მოიცავს კორესპონდენციას, რომელიც 50 გრამს არ აღემატება. 2012 წლიდან კი ევროკავშირის ქვეყნებში საფოსტო ბაზრისთვის დადგენილი რეგულაციები სრულად გაუქმდა. საქართველოს ეკონომიკის სამინისტროს მიერ შემუშავებულ კანონპროექტში
ეს წესები იგნორირებულია, რაც წინააღმდეგობაში მოდის საქართველოს პარლამენტის მიერ 1997 წელს მიღებულ დადგენილებასთან. დოკუმენტის მიხედვით, საკანონმდებლო ორგანოს მიერ მიღებული ყველა კანონი და ნორმატიული აქტი უნდა შეესაბამებოდეს ევროკავშირის მიერ დადგენილ სტანდარტებსა და ნორმებს. გადამზიდავი კომპანიები შიშობენ, რომ ბაზრის მონოპოლიზაცია მოხდება. საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს განცხადებით, ეკონომიკის სამინისტრო ფინანსთა მინისტრის მიერ გასულ წელს გამოცემული იმბრძანების დაკანონებას ცდილობს, რომელიც სასამართლომ ბათილად ცნო. საუბარია ნოდარ ხადურის უწყების მიერ გადამზიდავი კომპანიებისთვის დაწესებულ რეგულაციებზე, რომლითაც საქართველოს ფოსტა უპირატეს მდგომარეობაში აღმოჩნდა და მცირე გადამზიდავების სამეწარმეო საქმიანობა პრაქტიკულად შეუძლებელი გახდა. მსგავსებაა ორი ტიპის აქტ შორის ის არის, რომ ეს კანონპროექტი ითვალისწინებს საკვალიფიკაციო და მატერიალურ-ტექნიკური ბაზის მოთხოვნის ვალდებულების დაწესებას იმისათვის, რომ მეწარმე მიგვე ოპერატორმა, რომელიც საფოსტო ამ გადაზიდვის ბიზნესით იქნება დაკავებული, მათმა საქმიანობა შეძლონ. და აი ამ ტიპის მოთხოვნების დაწესებით იქნება პრაქტიკულად ისეთი ბარიერები, რომ მეწარმისთვის შეუძლებელი ხდება უკვე ბაზარზე საქმიანობა გარდა საქართველოს ფოსტისა. ხელისუფლება ქმნის მონოპოლისტს იმ ფონზე, როდესაც ოფიციალურად მონოპოლიებთან ბრძოლას განაგრძობს. ასეთია საპარლამენტო უმცირესობის შეფასება ეკონომიკის სამინისტროს ახალ კანონპროექტზე. დეპუტატი ზურაბ ჯაფარიძე თვლის, რომ საპოსტო რეგულაციების დაწესების აუცილებლობა არ არსებობდა. თავერესთავეთ ახობით არის პრინციპი, როდესაც სახელმწიფო ერთ კონკრეტულ კომპანიას აძლევს მონოპოლიას ერთ კონკრეტულ საქმიანობაზე. ეს არის ხელისუფლება, რომელიც მოვიდა ლოზუნგით, რომ დაანგრევდა მონოპოლიას, მაგრამ წელიწადნახევრის შემდეგ ვერ აღმოაჩინა ვერცერთი მონოპოლია. არანაირი აუცილებლობა, რაღაცა უნივერსალური პრინციპის გამოყენება რაღაცა სინამდვილეში არ დგას. ფანტასტურად მუშაობენ ყველა ის კომპანიები, რომლებიც ეწევიან ასეთ ტიპის გადაზიდვებს. რეგულაციებს ეწინააღმდეგება ეკონომისტი აგაგი ცომაიაც. მისი თქმით, თუ ახალი კანონპროექტი პრობლემებს შეუქმნის საქართველოში არსებულ მსხვილ გადამზიდავ კომპანიებს, ეს უარყოფითი გზავნილი იქნება პოტენციური ინვესტორებისთვისაც. ეკონომისტის აზრით, გარკვეულწილად ილახება მომხმარებლის უფლებებიც. როდესაც DHL-ი, TNT და UPS-ი იტყვის, განაცხადებს იმას, რომ ისინი ტოვებენ საქართველოს ბაზარს, ეს ყველა კომპანიისათვის არის სიგნალი, რომ საქართველოში ინვესტიციების ჩადება, ესე იგი, სარისკოა, აღარ შეიძლება. აღარ არის მიმზიდველი საქართველო ინვესტიციების. საპოსტო კავშირების შესახებ ახალ კანონპროექტთან დაკავშირებით ეკონომიკის მინისტრის მოადგილე რამდენიმე დღის წინ გადამზიდავი კომპანიებისა და საქართველოს ფოსტის წარმომადგენლებს შეხვდა. შეხვედრისას მხარეები კანონპროექტში რამდენიმე ცვლილების შეტანაზე შეთანხმდნენ. დიმიტრი ქუმსიშვილის თქმით, კანონპროექტი საკანონმდებლო ორგანოში დაინტერესებულ მხარეებთან კონსულტაციების დასრულებამდე არ გადაიგზავნება. საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრის თქმით, ევროკავშირთან ვიზა ლიბერალიზაცია სამუშაო და სტუდენტურ ვიზებს არ გულისხმობს. მაია პანჯიკიძე ამბობს, რომ თავრობა ამ საკითხზე მუშაობს და ევროკავშირთან უვიზო მიმოსვლა სავარაუდოდ 2016 წლისთვის იქნება შესაძლებელი. მისი თქმით, საქართველოს მოქალაქეებს ევროკავშირის ქვეყნებში უვიზოდ გადაადგილება 180 დღის პერიოდში 90 დღე შეეძლებათ. ეს არის მხოლოდ მოკლევადიანი ვიზები 90 დღე 180 დღის განმავლობაში. როდესაც საქართველოს მოქალაქეს ჩვეულებრივი ორდინალური პასპორტით ექნება საშუალება შენგენის ქვეყნებში უვიზოდ შესვლის. ღრმა და ყოვლისმომცველი თავისუფალი სივრცე გულისხმობს რამდენიმე თავისუფლებას. ეს თავისუფლება ეხება 4 თავისუფლებიდან 3. ეს არის კაპიტალი, სერვისები და პროდუქცია. ხოლო მეოთხე სამუშაო ძალა, ანუ ადამიანების შრომითი დასაქმება, მისი ამ ხელშეკრულებით გათვალისწინებული არ არის. საპარლამენტო უმცირესობის შეფასებით შინაგან საქმეთა მინისტრს ოპოზიციის კითხვებზე პასუხები არ აქვს, რის გამოც საკანონმდებლო ორგანოში მისვლისგან თავს იკავებს. ზურაბ ჯაფარიძის განცხადებით ნაციონალურ მოძრაობას ალექსანდრე ჭიკაიძისგან მის განცხადებებთან დაკავშირებით განმარტებები აინტერესებდა, თუმცა უმცირესობის წევრებს არ ქონდათ მოლოდინი, რომ მინისტრი ჭიკაიძე პარლამენტში მივიდოდა. გესმის, რომ გაუჭირდება ბევრ კითხვებზე პასუხის გაცემა. მათ შორის კითხვები არის დაგროვილი ბევრ სხვა საკითხებთან მიმართებაში, თუმცა ამ შემთხვევაში ჩვენ კონკრეტულად გაინტერესებდა, საიდან აქვს ეს ინფორმაცია, რა ოპერატორული ინფორმაცია ასწავლა და საიდან მოიტანა მთელი ეს აბსურდი. ამაზე პასუხები ცხადია, ბუნებაში არ არსებობს, ამიტომ ველოდით, რომ ის უარს იტყოდა, მაგრამ ჩვენ არ ვაპირებთ.
ის მაგირად მივიღოთ მისი რომელიმე მოადგილე და მას დაუსვათ კითხვები, დაველოდებით მანამ სანამ ბატონო ჭიკაიძე არ მოიცეს, იმიტომ რომ წერილში რომელიც მან დაწერა საკუთარ თავზე წერს მესამე პირში რომ მინისტარცალიაო, წერია რომ რაღაც დაკავებული მასში, ოდესაც ჩვენ ყოველდღე პრაქტიკულად ტელევიზიით ხედავთ სხვადასხვა სიუჟეტებში რომ ის დადის და რაღაც სხვადასხვა განყოფილებებს ათვარიელებს. ზურაბ ჯაფარიძემ პარლამენტის მიერ საზოგადოებრივი მაუწყებლის სამეურვეო საბჭოს წევრობის კანდიდატების ჩაგდება ჩიაფასა. მისი თქმით, უმრავლესობის გადაწყვეტილება გაუგებარი იყო და საზოგადოებრივი მაუწყებლის გარშემო შექმნილი მდგომარეობიდან გამოსავალს ვერ ხედავს. ნაციონალური მოძრაობის წევრმა გუშინ პირველი მოსმენით დამტკიცებულ ანტიდისკრიმინაციულ კანონზეც ისაუბრა. ჯაფარიძის აზრით, მეორე მოსმენაზე კანონპროექტიდან იმ ქმედით ნორმებსაც ამოიღებენ, რომლებთან დაკავშირებითაც უმრავლესობას შენიშნები ქონდა. აუგებარი გადაწყვეტილება იყო უმრავლესობის მხრიდან, იმიტომ რომ აქ არ არის საუბარი რაღაც შეთანხმებაზე, საუბარი არის იმაზე, რომ უმცირესობას ეკუთვნის გარკვეული კვოტა, რომელიც უმცირესობა უნდა შეავსოს. ანუ ჩვენთვის გაუგებარი იყო ჯერ კიდევ საწყის ეტაპზე, როდესაც მათ ჩააგდეს ჩვენ მიერ წარდგენილი კანდიდატურები, ასევე გაუგებარი იყო გუშინდელი გადაწყვეტილება, როდესაც მათ ჩააგდეს ჩვენს მიერ წარდგენილი ორი კანდიდატურა, მათ უბრალოდ არ სურს, რომ მოხდეს ამ საზოგადოებრივი მაუწყებლის ბორდის დაკომპლექტება. გუშინ იყო მხოლოდ პირველი მოსმენა, პირველი მოსმენის დროს უბრალოდ რაღაც კონცეპტუალურად ეთანხმებით, რომ ამას დაუჭირეს ხარი, თუმცა გამომდინარე იქიდან, რა კითხვებიც ისმოდა მოხსენებლის მიმართ გუშინ უმრავლესობის წარმომადგენლების მხრიდან, ისევე როგორც გამომდინარე იქიდან, რა განცხადებით გაკეთა უმრავლესობის მხრიდან და რა სითხოვდნენ, მე ველი რომ მეორე მოსმენისთვის კი იქნება მსჯელობა რიგ საკითხებზე, მათ შორის შიში მაქვს ერთგვარი, რომ მნიშვნელოვანი საკითხები რაც კი არის დარჩენილი, იმასაც ამოიღებენ და საერთოდ არაფრის თქმელი იქნება ეს კანონი. შინაგან საქმეთა მინისტრმა პარლამენტში მისვლაზე გუშინ უარი განაცხადა. ნაციონალურ მოძრაობას მასთან კითხვები ქვეყანაში დესტაბილიზაციის შესახებ გაკეთებულ განცხადებაზე ჰქონდა. საკანონმდებლო ორგანომ გუშინ საზოგადოებრივი მაუწყებლის სამეურვეო საბჭოში დარჩენილ 5 ვაგანტურ ადგილზე მხოლოდ 3 მეურვე დაამტკიცა. უმცირესობის მიერ წარდგენილმა კანდიდატებმა ხმების საჭირო რაოდენობა ისევ ვერ დააგროვეს. 2014 წლის თვითმართველობის არჩევნებზე საინიციატივო ჯგუფებისთვის რეგისტრაციისა და კანდიდატის წარდგენის ვადები შეიცვალა. ცესკოს ინფორმაციით, საარჩევნო კოდექსში შეტანილი ცვლილებების საფუძველზე საინიციატივო ჯგუფებს ვადა 10 დღით გაეზარდათ. შესაბამისად, მათ კანდიდატის რეგისტრაციისთვის საჭირო დოკუმენტაციის წარდგენა 19 აპრილის ნაცვლად 29 აპრილამდე შეეძლებათ. საინიციატივო ჯგუფების მიერ მხარდამჭერთა სიების წარდგენის ბოლო ვადა კი 6 მაისია. წვერვალ ევერესტიდან ზვავის ჩამოწოლის შედეგად სუმცირე 12 ნეპალელი გამცილებელი დაიღუპა. კიდევ ორი დაკარგულად ითვლება. ხელისუფლების განცხადებით ზვავში მოყოლილი 7 ადამიანის გადარჩენა მოხერხდა. გამცილებლები ფერდობზე მთამსვლელებისთვის მარშრუტის მოსამზადებლად ადიოდნენ. ამ სეზონზე ევერესტს ბევრი მთამსვლელი სტუმრობს. ადგილზე სამძებრო სამუშაოებისთვის 3 ვერტფრენია გაგზავნილი. სულ ევერესტზე 1953 წელს მისი პირველი დალაშქვრის შემდეგ 300-მდე ადამიანი დაიღუპა. ნობელის პრემიის ლაურეატი, კოლუმბიელი მწერალი გაბრიელ გარსია მარკესი 87 წლის ასაკში მექსიკაში გარდაიცვალა. მარკესი ერთ-ერთ საუკეთესო ესპანურ ენოვან მწერლად ითვლებოდა. 1982 წელს იგი ლიტერატურის დარგში ნობელის პრემიის ლაურეატი გახდა. მარკესი 1927 წელს კოლუმბიაში დაიბადა. 1967 წელს მისი საყოველთაო ცნობილი ნოველის მარტოობის 100 წელიწადი 30 მილიონი ეგზემპლარი გაიყიდა. 1985 წელს მარკესს უფრო მეტი გულშემატკივარი შეძლო ძინა ციგნმა სიყვარული ქოლერის დროს. ბოლო პერიოდში გაბრიელ გარსია მარკესი ფილტვების ინფექციის დიაგნოზით საავადმყოფოში იმყოფებოდა. რა არის სამრეწველო დიზაინი და რა გავლენა აქვს მას რიგითი ადამიანების ცხოვრებაზე? ამ თემაზე სტუდენტებს დიზაინერი ზვიად ციკოლია ისაუბრა. საჯარო ლექცია აგრარული უნივერსიტეტის კამპუსში ჩატარდა. დიზაინერმა სტუდენტებს თავისი პროექტები და მასზე მუშაობის სპეციფიკა გააცნო. ზვიად ციკოლიამ საქართველოში და მის ფარგლებს გარეთ მრავალი სხვადასხვა პროდუქტის, მათ შორის პეჟოს, როლს-როისის და ქართული სამხედრო ჯავშან ტრანსპორტიორის დიდგორის შექმნაში მიიღო მონაწილეობა. რომ სხვა კუთხიდან დამენახვებინა თუ რა არის რეალობაში დიზაინი, რა სარგებლობა შეუძლია თვითონ დიზაინერს მოუტანოს საზოგადოებას და ის, რომ დიზაინი არ არის მხოლოდ ლამაზი პროდუქტი, არამედ ის გაცილებით უფრო ღრმა არის. ის წარმოადგენს ჩვენ ყოველდღიურ ცხოვრების ნაწილს, ის ძალიან აქტიურად მონაწილეობს ჩვენ აზროვნების ჩამოყალიბებაში, ჩვენ გემოვნებაში და ჩვენ სულიერ სამყაროს ჩამოყალიბებაში. ჩემთვის იყო ძალიან საინტერესო მრავლის მომცემი გავიცანი მის შემოქმედებას, ტექნიკებს და ტექნიკურ
ნიუანსებს. ძალიან გამომადგენლად ამეხმარება პროფესიული განვითარებისთვის და ახალი თვალით შეხედი ასე ვთქვათ ბევრ რამეს. დასავლეთისა და აღმოსავლეთის ქრისტიანები კალენდარული დამთხოვის წყალობით წითელ პარასკევს ერთად აღნიშნავენ. სახარების მიხედვით ამ დღეს იესო ჯვარცეცვა კაცობრიობის ცოდვათა გამოსასყიდად. დღეს იერუსალიმში ქრისტიანებმა ვია დოლოროსა, გოლგოთამდე ქრისტეს გზა განვლეს. საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის სამეფო საკათედრო ტაძარში გარდამოხსნის რიტუალი ჩატარდა. გარდამოხსნა არის საგანგებოდ მოქარგული ქსოვილი, რომელზეც საფლავში ჩასვენებული ქრისტეა ამოქარგული. ის საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა ეპისკოპოსებთან ერთად საკურთხევლიდან გამოაბრძანა, ტაძარს შემოატარა და მის შუაგულში მოათავსა, რის შემდეგაც შეასრულა დატირება. ეკლესია ამ დროს, ამ დღეს ვატარებთ ისე, როგორც ამას ატარებდნენ მოციქულები, ვატარებთ მდუმარებაში, ვატარებთ ტკივილში, რადგან როგორც მოციქულებს ტკიოდათ ის, რომ წაართვეს მისი მოძღვარი, წაართვეს ქრისტე, რომელიც ძალიან უყვარდა და ჯვარს აცვეს და მოკლეს, და ასევე ჩვენს ეკლესიას ვცდილობთ, რომ ეკლესიის მსახურები ვცდილობთ, რომ ეს დღე გავატაროთ ისე სულიერ მწუხარებაში და მდუმარებაში. თბილისის მარიამის ზეცად აყვანების კათოლიკურ საკათედრო ტაძარში დიდი პარასკევის ღვთისმსახურება მდუმარე ლოცვით დაიწყო. ეპისკოპოსმა ჯუზეპე პაზოტომ უდოლებთან ერთად გაიჩოქა. მრევლმა წაიკითხა ნაწყვეტები ძველი აღთქმიდან და იოანეს სახარებიდან. ღვთისმსახურების ბოლოს კი მორწმუნეებმა და სასულიერო პირებმა უფლის ჯვარცმასთან მუხლი მოიყარეს. დღესაც ჩვენ ვილოცეთ მთელი უნდა ვილოცოთ მთელი კაცობრიობისათვის. მორწმუნეები ადამიანისთვის და მორწმუნეთა ადამიანისთვის, ვინაიდან ჯვრის წინაშე არის მთელი კაცობრიობა. იესო ქრისტეს ჯვარცმული ჯვარზე, ჯვარცმულია, ეს ამბორი არის სიყვარულის ნიშანი. აქედან მერე დაიწყო ეს დიდი და სულიერი სიჩუმე, რომელიც ტარდება ხვალგამეს, როცა იქნება ყველაზე ლამაზი გალობა, რომელიც არის ალელუია. ქრისტეს ჯვარცმა გარდამოხსნა და დატირება გაიხსენეს ევანგელურ ლუთერულ ეკლესიაშიც. თანამედროვე ქრისტიანულ ტრადიციაში კვერცხი სიცოცხლის სიმბოლოა. მას ვნების პარასკევს წითლად ღებავენ, სახში გაზდილ ჯეჯილში აწყობენ და კვირას საზეიმოდ ამტრევენ. ეს ფერი ერთდროულად ქრისტეს მიერ კაცობრიობისთვის დაღვრილ სისხლსა და აღდგომის სიხარულს განასახიერებს. ნაჭუჭი ქრისტეს დახშულ საფლავთან არის დაკავშირებული. მისი გატეხვით მორწმუნეები იესოს საფლავზე ლოდის გადაგორებასა და ჯოჯოხეთის კარიბჭის დამსხვრევას იხსენებენ. ქრისტიანებს წამთ, რომ სიკვდილს არ ეკუთვნის უკანასკნელი სიტყვა და ის ყოველთვის აღდგომით სრულდება, რომელსაც საქრისტიანო წელს 20 აპრილს იზეიმებს.